კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის კურიერი 3 საათზე. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს თავისუფლების დღე მემოციური სტარტი თავისუფლების მოედანსა და 10 რეგიონში აიღო. Რეკრუტება მთელი ქვეყნის მასშტაბით ერთდროულად სამხედრო ფიცი დადეს. ბათუმის საზღვაო ნავსადგური, ჯუმათი, მოწამეთის მონასტერი, ერეკლე მეორის სასახლე, ლაშარის ჯვარი, ნიკორწმინდის ტაძარი, დედათა მონასტერი ხობში, ხერთვისის ციხე, ცურდავის ციხე, სიმაგრე, გორის ციხე. Რეკრუტება საქართველოს დროშით ხელში ერთდროულად თქვეს, ფიცავთ კიდე დავდგეს საქართველოს სადარაჯოზე. Epicentri Tbilisi იყო. Თავდაცვის მეთაურის გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს 10-ვე ლოკაციიდან სერჟანტმა პატაკი ჩააბარეს. Საწყისი საბრძოლო მომზადების კურსის რეკრუტმა სამხედრო ფიცი უკვე დადეს. თავის მხრივ გენერალ-მაიორმა პატაკი პრეზიდენტ ჩააბარა. Ამის შემდეგ ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირებმა სამხედროებს თავდაცვის ძალებში გაწევრიანება მიულოცეს. Საზეიმო ღონისძიება დაასრულა საბრძოლო ავიაციამ, რომელმაც საქართველოს დროშის სფერებში ბოლის გამოშვებით მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღე მიულოცა. Ბექა პატურაშვილი გაგაცნობთ უფრო დეტალურად დღის ყველაზე მნიშვნელოვანი ცერემონიის მიმდინარეობას. ბექა, პირდაპირ ეთერში ხარ. Ცერემონიამ ჩაიარა ზუსტად ისე, როგორც დაგეგმილი იყო სცენარით, ზუსტ დროს, ერთი და იგივე დროს, ერთმანეთის პარალელურად, როგორც აღნიშნეთ, უკვე რეკრუტებმა ფიცი დადეს თბილისში და ფიცი დადეს საქართველოს 10 სხვადასხვა რეგიონში, რომლებიც ამ ღონისძიების ავტორებმა და მათ ვინც ეს ყველაფერი დაგეგმა, სპეციალურად შეარჩიეს მათი ლოკაციიდან და ისტორიული ღირებულებიდან გამომდინარე. ფიცი ჩაიბარა თავდაცვის ძალების მეთაურმა, უპატაკა პრეზიდენტს და შემდეგ უკვე იყო სიტყვით გამოსვლები, მიმართვები, მილოცვები. Ამ შემთხვევაში ვისაუბრებთ სწორედ ამ ძირითად გზავნილებზე, რომელიც ეხებოდა სამხედრო თემატიკას. თავდაპირველად მოვისმინეთ პრეზიდენტის მიმართვა და მილოცვა, შემდეგ ტრიბუნა დაიკავა პრემიერ-მინისტრმა, მას მოყვა პარლამენტის თავმჯდომარე და მოყვა საქართველოს თავდაცვის მინისტრი. ყველგან ისმოდა ერთი და იგივე გზავნილი, რომ დღევანდელი დღე არის მადლიერების დღე, პირველ რიგში საქართველოს თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობის მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ქართული ჯარი გახლავთ ქვეყნის დამოუკიდებლობის მთავარი დამცველი, რომელ დამოუკიდებლობასაც დღეს ქვეყნის მოსახლეობა ზეიმობს. აქედან გამომდინარე, პირველი მადლობა ეძღვნებოდა სწორედ სამხედრო მოსამსახურებს. გარდა ამისა, იყო პატივის მიგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ომებში სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ადგილას დაღუპული გმირების მიმართ. ბუნებრივია, დღევანდელ ღონისძიებას არ ჩაუვლია ისტორიული პარალელების გარეშე პირველი რესპუბლიკა, შემდეგ უკვე გასაბჭოების ეტაპი, გმირები, რომლებიც გასაბჭოების მიუხედავად და უდიდესი წნეხის მიუხედავად სიცოცხლეს წირავდნენ სწორედ მაღალი ღირებულებების გარშემო, რაც უკავშირდებოდა საქართველოს თავისუფალ არჩევანს და თავისუფალ მომავალს. Იყო რამდენიმე ინიციატივაც, რომელიც ეხებოდა პირველი რესპუბლიკის, პირველი მთავრობის წევრების სამხედრო მაღალჩინოსნების და ოკუპაციასთან ბრძოლაში შეწირულების ღირსების ორდენით დაჯილდოებას სიკვდილის შემდეგ და ასევე საპარლამენტო ორდენების გადაცემას სწორედ სიკვდილის შემდეგ დაღუპულთა ოჯახებისთვის. Გარდა ამისა, მოვისმინეთ გეგმებთან დაკავშირებით განცხადებები, თუ როგორ უნდა განვითარდეს თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობა, თავდაცვის შესაძლებლობები და მოვისმინეთ შეფასებები. შეფასებები იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც შავი ზღვის რეგიონში არის საომარი მოქმედებები, როდესაც არის უამრავი პოლიტიკური, გეოპოლიტიკური გამოწვევა და რთული დრო საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, საქართველოს თავდაცვის ძალებს ახლა პრაგმატულ პოლიტიკის პარალელურად ჭირდება ყველაზე მეტად გაძლიერება და პარტნიორების დახმარებით და მხარდაჭერით ეს გაძლიერების პროცესი უნდა გაგრძელდეს. ბატონებო, გილოცავთ სამხედრო ფიცის დადება. თავისუფლად, ზვირფასო თანამემამულებო, ყველას გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. Თქვენი ფიცის დადების დღე. Და თქვენ ამ ფიცით საქართველოს ურყევერდგულებას და თავდადებას უცხადებთ. დღეს თქვენ საქართველოს ჯარს უერთდებით, რომელიც ქვეყნის დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის საყრდენია. დღეს თქვენი აქ დგომა
იმის ნიშანია, რომ ჩვენს არც ერთ ბრძოლას თავისუფლებისთვის უკვალოდ არ ჩაუვლია. Ეს დღე თავისით არ მოსულა. Იმისთვის, რომ 26 მაისი დამდგარიყო ჩვენმა წინაპრებმა დამოუკიდებლობის მიზანს სიცოცხლე მიუძღვნეს. Ქართველები არც ერთი ქვეყნის ჩრდილქვეშ ცხოვრებას არ ეგუებოდნენ. Და მიზნად არც რომელიმე ქვეყნის დაპყრობას თუ მტრობას არ ისახავდნენ. Რუსეთის იმპერიის წნეხის ქვეშ ტოტალური რუსიფიკაციისა და ერთმორწმუნე ძმის მიერ ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების, ფრესკების განადგურების მიუხედავად შევძელით და შევინარჩუნეთ ენაც და სარწმუნოებაც. ჩემო ძვირფასო თანამემამულენო, გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, 26 მაისს. დღეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქენი, საქართველოს თუ მის საზღვრებს გარეთ, ჩვენს ნამდვილ მეგობრებთან, პარტნიორებთან ერთად, ჩვენი ისტორიის სრულიად განსაკუთრებულ, თითოეულ ჩვენგანისთვის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენას ზეიმობთ. განსაკუთრებულ სიტყვით ვულოცავ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ჩვენს ძმებსა და დებს, ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებს. განსაკუთრებით გილოცავთ ჩვენო საამაყო წვევამდელებო, ვინც ამ განსაკუთრებულ დღეს დადეთ სამშობლოს ერთგულების ფიცი. მე ასევე მადლიერების გზნობით ვულოცავ ჩვენს უცხოელ მეგობრებს, სტრატეგიულ პარტნიორებს, ვინც დღეს ჩვენთან ერთად ზეიმობს დამოუკიდებლობის დღეს. მათი თანადგომა ჩვენთვის ფასდაუდებელია. სიამაყით ვიხსენებთ ყველას, ვინც თაობიდან თაობას გადასცემდა თავისუფლების სიყვარულს. კიდევ ერთხელ ქეცს ვიხრით მათი ნათელი ხსოვნის წინაშე, ვინც საკუთარი სიცოცხლე სამშობლოსთვის გაიღო მსხვერპლად. 1918 წლის 26 მაისს ქართველებმა მტკიცედ და ხმამაღლა მთელი მსოფლიოს გასაგონად თქვით, რომ გსურს კვლავ დავდგეთ ერად სხვა ერთა შორის. პირველი დამოუკიდებლობა მართალია ხანმოკლე, მაგრამ ჩვენი შემდგომი განვითარებისთვის ფუძემდებლური მნიშვნელობის აღმოჩნდა. ამ მცირე დროში ქართველმა ხალხმა და მისმა მთავრობამ დასავლურ ფასეულობებზე დაფუძნებული დემოკრატიული ევროპული სახელმწიფო საფუძვლები შექმნა, რომლის სულისკვეთებდა კონსტიტუციაც ევროპის დღევანდელი კრიტერიუმებითაც კი უაღრესად პროგრესული იყო. 1991 წელს საბოლოოდ აღდგენილი ეროვნული დამოუკიდებელ სახელმწიფოებრიობაც ამავე კონსტიტუციას მის ღირებულებებს დაეფუძნა. ჩვენი ქვეყნის მთავარ გეზად ევროპული სახელმწიფოს შენება განისაზღვრა. ამით ჩვენს დროში განვაახლეთ სულა ყველა თაობის უზენაესი მიზნისკენ: თითოეული მოქალაქის, მთლიანად ქართველი ხალხის, საქართველოს თავისუფლებისკენ. დამოუკიდებლობის მოპოვებით, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ თავისუფალი ქვეყნის შენება დავიწყეთ. თუმცა გზა დამოუკიდებლობიდან თავისუფლებამდე ჯერ კიდევ გასავლელია. დამოუკიდებლობა სხვისგან გათავისუფლებას ნიშნავს. თავისუფლება კი, როგორც დიდი ილია ჭავჭავაძე გვასწავლის, ნიშნავს, რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყოდნის. ეს კი საკუთარი ეროვნული, უნიკალური, თვითმყოფადი გზის გაკვალვას გულისხმობს. ქალბატონებო და ბატონებო, გასულ წელს საქართველოს ეროვნული პერსპექტივის აღიარება, ევროპული პერსპექტივის აღიარება და ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში ჩართვა 9 აპრილის თაობისთვის მხოლოდ სანუკვარი ოცნება თუ იქნებოდა. თუმცა დღეს ესეც უკვე რეალობაა. ჯერა, რომ ჭეშმარიტი ქართული ოცნება ევროკავშირში წევრობის ასრულება ჩვენი თაობის ისტორიული მონაპოვარი იქნება. საქართველო ევროპის გარეშე სრულყოფილი ვერ იქნება, მაგრამ ვერც ევროპა იქნება სრულყოფილი საქართველოს გარეშე. ამ ისტორიულ დღეს მადლობას აგრეთვე ვუხდი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და მეგობრებს, რომელთა მხარდაჭერა და სოლიდარობა გვეხმარება ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის გამტკიცებაში. ქალბატონებო და ბატონებო, უკრაინაში რუსული აგრესიის ფონზე
უფრო და უფრო იზრდება მშვიდობის მნიშვნელობა. Ამიტომაც საქართველოს თავდაცვის ძალების როლი განუზომელია ჩვენი ქვეყნისა და ხალხის წინაშე. Განსაკუთრებული იმედით მიმართავ ახალგაზრდებს, რომლებმაც დღეს ფიცი დადეს ღვთისა და ჩვენი დროშის წინაშე. Მინა გისურვოთ, რომ თქვენი სამშობლოსადმი სამსახური ყოფილიყოს მშვიდობიანი, მაგრამ გამარჯვებებით აღსავსე. Ძვირფასო თანამემამულენო, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის ისტორია წარმოაჩენს, რომ არ არსებობს წინააღმდეგობა, რომელსაც ერთიანობით ვერ დაუძლებთ. Დღეს განსაკუთრებულად უნდა გვახსოვდეს, რომ ძალა ერთობაშია და ყველას უნდა ჰქონდეს გაზიარებული პასუხისმგებლობა მომავალი თაობების წინაშე, რათა უზრუნველყოთ მშვიდობა, სამართლიანობა და კეთილდღეობა. Სწორედ ეს ღირებულებები უნდა გახდეს ჩვენს აფხაზ და ოს დებთან და ძმებთან ისტორიული შერიგებისა და მომავალი თანაცხოვრების ქვაკუთხედი. ჩვენო აფხაზებო და ჩვენო ოსებო, ჩვენო ძმებო და დებო, არც თუ ისე შორეულ წარსულში, 1991 წლის 31 მარტს, ოსებისა და აფხაზების სრულმა უმრავლესობამ ხმამისცა საქართველოს დამოუკიდებლობას. ეს იყო ისტორიული მოვლენა, როდესაც ჩვენი მამები და დედები შეთანხმდნენ, რომ იცხოვრებდნენ ერთიან და თავისუფალ საქართველოში. Უნდა გვახსოვდეს, რომ ეს წარუშლელი ისტორიაა. სამწუხაროდ, გალეძალების ხელშეწყობითა და ჩვენი შეცდომებით ეს შეთანხმება დაირღვა და ვერ განხორციელდა. დღევანდელი გადასახედიდან ნათელია, რომ ჩვენი ერთიანობისა და საერთო მშვიდობის გარდა სხვა არჩევანი არ გვაქვს. დარწმუნებული ვარ, რომ შორს არ არის ის დღე, როდესაც შედგება ისტორიული შერიგება საერთო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის. ამ ერთიანობის სულისკვეთებით საქართველოს ყველა მოქალაქეს გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დიდება საქართველოს. ფარავდეს ღმერთი. Მინდა ქედი მოვიხარო ჩვენი დაღუპული გმირების ხსოვნის წინაშე. Სწორედ მათმა თავგანწირვამ და უდრეკმა სულისკვეთებამ შექმნა ჩვენი სახელმწიფოებრიობა და დამოუკიდებლობა. 1918 წელს მიღებული დამოუკიდებლობის დეკლარაცია და მასში მოცემული ძირითადი მიზანი დღესაც ჩვენი სახელმწიფოებრივი ყოფის ქვაკუთხედია. Შევქმნათ კიდევ უფრო ძლიერი და ეფექტური დემოკრატიული სახელმწიფო ინსტიტუტები. განვამტკიცოთ ქვეყნის უსაფრთხოება და მშვიდობა და უზრუნველყოთ საზოგადოებისა და მოქალაქის განვითარების მყარი საფუძვლები. Ამ რთულ მნიშვნელოვანი გამოწვევების ეპოქაში, როცა ომი მიმდინარეობს შავი ზღვის რეგიონში და ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურა უდიდესი გამოწვევების წინაშეა, ჩვენი მიზანია კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყანა, მისი სახელმწიფო ინსტიტუტები და მათ შორის განსაკუთრებით თავდაცვის ძალები. ეს არის მშვიდობისა და ჩვენი ქვეყნის გაძლიერების გზა, რომელიც საქართველოს მთავრობისა და პრემიერის გონივრულ და პრაგმატულ პოლიტიკასთან ერთად უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის მშვიდობასა და კეთილდღეობას. ამ გზაზე ჩვენ თანმიმდევრული პოლიტიკით გავზარდეთ ძალისხმევა თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად და ეს მომავალშიც გაგრძელდება. მე მინდა ჩვენი ქვეყნისა და განსაკუთრებით თავდაცვის ძალების განვითარებაში წლების მანძილზე შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადო ნატოსა და ევროკავშირის წევრ და პარტნიორ ქვეყნებს. Ჩვენ ვაფასებთ თქვენს ურყევ პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას. Და ბოლოს კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და გისურვებთ მშვიდობას და ქვეყნის გამთლიანებას. განცხადებები, როგორც მოისმინეთ, კეთდებოდა ტრიბუნიდან და გარდა ამისა, ბოლოს უკვე დასკვნით ეტაპზე გაკეთდა გაიზმა მთავარი გზავნილი. ესე ვთქვა, შემაჯამებელი გზავნილი, რომელიც უშუალოდ ამ ცერემონიის წამყვანმა წარმოთქვა და ეს განასახიერებდა როგორც პოლიტიკური, ასევე სამხედრო ხელმძღვანელობის ერთიან პოზიციას. ეს ეხებოდა ორ საკითხს: ერთი, უკრაინის მხარდაჭერას, სოლიდარობას მეგობარ ქვეყანაში მიმდინარე ომის გამოხმაურებას და მხარდაჭერის კიდევ ერთხელ დაფიქსირებას, იმედის გამოთქვა მას, რომ იქნება მშვიდობიანი პროცესები ომის ნაცვლად და გარდა ამისა ეხებოდა საქართველოს საგარეო კურსს. ითქვა, რომ საქართველოს ევროპული მომავალი არის უალტერნატივა. წელიწადზე მეტია მსოფლიო უკრაინელი ხალხის წარმოუდგენელი თავგანწირვის მომსრია. რუსეთის აგრესია საქართველომ არაერთხელ გამოცადა საკუთარ თავზე. ცივილიზებულ დემოკრატიულ სამყაროსთან ერთად ვდგავართ ჩვენი მეგობარი ქვეყნის გვერდით და სოლიდარობას ვუცხადებთ უკრაინელ ხალხს.
დიდება უკრაინას, დიდება თავისუფლებას. Ჩვენი ისტორიით, წარსული დიდებით, ცივილიზაციით, კულტურით და ტრადიციებით, ჩვენ ევროპის ნაწილი ვიყავით და გჯერა სულ მალე ისევ დავბრუნდებით. Დამოუკიდებელი საქართველოს უახლეს ისტორიაში, დღეს ევროპასთან ყველაზე ახლოს ვართ. Ჩვენ სწრაფვას ევროპისკენ ალტერნატივა არ აქვს. Დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნის ფარგლებში სამხედრო კომპონენტი დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში ეფექტური სანახაობის და შინაარსით დატვირთული ცერემონიით მიმდინარეობდა. აქ იყო ჩართული სხვადასხვა რეგიონები, როგორც თქვით, მთავარი ეპიცენტრი იყო საქართველოს დედაქალაქი თბილისი, თავისუფლების მოედანი, სამხედროებით, ჯავშან ტექნიკით, სამხედრო შეიარაღების გამოფენით, რომელიც ახლაც გრძელდება, და ავიაშოუთი, რომელიც დასრულდა საქართველოს დროშის ფერების ცაზე გამოხატვით. ეს ყველაფერი მაყურებელმა იხილა პირდაპირ ეთერშიც, აქ მოსულმა ადამიანებმაც ნახეს საკუთარი თვალით და ახლა ისინი არიან უკვე სხვა ეტაპზე, იღებენ ფოტოებს. ჯავშან ტექნიკა, როგორც გითხარით, რჩება კვლავ და შესაძლებლობა აქვს, რომ მათ ტექნიკურ მახასიათებლებსაც გაეცნონ გარდა ფოტოების გადაღებისა და გრძელდება სახალხო ზეიმი, რომელიც დღის ბოლომდეა დაგეგმილი. Მადლობა, ბექა პატურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თავისუფლების უპირველეს ინტერია ომი განაცხადა პრემიერ-მინისტრმა თავისუფლების მოედანზე სიტყვით გამოსვლისას ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით. დღეს მოძმე უკრაინელი ხალხი რუსეთის მიერ დაწყებულ სასტიკ ომში უზარმაზარ მსხვერპლს იღებს საკუთარი თავისუფლების დასაცავად. მან კიდევ ერთხელ გამოხატა უკრაინის მიმართ თანადგომა, ისურა ომის მალე დასრულება. როგორც აღნიშნა, საქართველოს ხელისუფლების უმთავრესი პასუხისგებლობა და ვალდებულება მშვიდობის შენარჩუნება და გამტკიცება. ისაუბრა ევროინტეგრაციაზე, მისი თქმით, ყველაფერი რიკეთდება, რათა წლის ბოლოს ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს. ჩვენ უძველესი ქრისტიანული ქვეყანა ვართ, სადაც ღვთის სიტყვას თვით იესო ქრისტეს მოციქულები ხადაგებდნენ. საუკუნეებია ჩვენს განვითარებას სწორედ სახარებისეული ფასეულობები განაპირობებს, რომელთა შორის თავისუფლება უზენაესია. საქართველო გმირების ქვეყანაა. ჩვენ ვახტანგ გორგასლის ქვეყანა ვართ, ჩვენ დავით აღმაშენებლის ქვეყანა ვართ, ჩვენ თამარ მეფის ქვეყანა ვართ, ჩვენ ვართ მეფე ერეკლეს ქვეყანა. და სწორედ ამიტომ ჩვენთვის განსაკუთრებული ფასი აქვს თავისუფლებას. ჯობს მონობაში გადიდკაცებულს თავისუფლების ზებნაში მკვდარი. მეფე ერეკლეს ეს სიტყვები დიდი აკაკის პოემიდან სახელმძღვანელო უნდა იყოს თითოური ქართველისთვის და პირველ რიგში ხელისუფლებისთვის, ყველასთვის, ვისთვისაც თავისუფლება პირად ღირსების და ეროვნული სიამაყის ფუნდამენტია. თავისუფლება ჩვენ დიდი წინაპრებისთვის მუდმივად ბრძოლით მოსაპოვებელი მიზანი იყო და არის თავისთავადი მოცემულობა. დღესაც, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო პოლიტიკურად დამოუკიდებელი ქვეყანაა, ჩვენს თავისუფლებას და სუვერენიტეტს სამწუხაროდ ბევრი შიდა და გარე ხილული თუ ფარული მტერი ხავს. შესაბამისად, ჩვენს თავისუფლებას და სუვერენიტეტს შეიძლება გამტკიცება, რომელიც მოითხოვს უდიდეს ძალისხმევას და ეს ჩვენი ვალდებულება. თავისუფლების უპირველესი მტერია ომი. დღეს ჩვენი მოძმე უკრაინელი ხალხი რუსეთის მიერ დაწყებული სასტიკ ომში უზარმაზარ მსხვერპლს იღებს საკუთარი თავისუფლების დასაცავად. მე კიდევ ერთხელ გამოვხატავ უკრაინისა და უკრაინელი ხალხის მიმართ თანადგომას, ომის მალე დასრულებას, მშვიდობას, გამთლიანებას და თავისუფლებას უსურვებ. და დღეს, სურფასო მეგობრებო, როდესაც ისტორიაში ყველაზე მწვავე დგას ბირთული ომის საფრთხე, ჩვენი უმთავრესი პასუხისმგებლობა და ვალდებულება სწორედ მშვიდობის შენარჩუნება და გამტკიცება, ჩვენი ხალხის დაცვა და ჩვენი ქვეყნის გადარჩენა. ხელისუფლების სამშვიდობო პოლიტიკის შედეგად არაკეთილ მოსურნეთა შიდა თუ გარე მტრების არაერთი დესტრუქციული მცდელობების მიუხედავად, საქართველო დიახას რჩება მშვიდობისა და სტაბილურობის ოაზისად რეგიონში. რადგან კარგად ვიცით ომის ფასიც და მშვიდობის ფასიც, სანამ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხისთვის თუნდაც მცირე საფრთხე არსებობს, ჩვენ არ შევწყვეტ ამ ვალდებულების შესრულებას. სრულფასოვანი თავისუფლება ჩვენთვის უპირველეს ყოვლისა ჩვენი ქვეყნის ერთიანობას გულისხმობს. ეს თუ რაიმე ჩრდილი ადგას ჩვენი თავისუფლების ზეიმს, ეს არის ჩვენი ტერიტორიების დროებითი ოკუპაცია რუსეთის მიერ. მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ სწორედ ერთიანობა არის გზა
cartulța, abhasta, osta, da, amica, zem, schorobi, hoila, mokalakis, tauis, plebiskin. Ceni suruilia, rom, sa cartulos mir, miseuri, progresi, da, ganuita rebit. Tana, brat, isargeblos, misma titova, mokalakim. Macioris, amžem, adruzet, mir, okupirebu, teritoriul, zem, schorobi, mosahleuba. Tauis, plebiskin, teria, sisrui, da, dezinformația. Rogor, ceni, bzeni, patriarhi, bzanebs. Adamian, ma, tauis, supleba, șezleba, da, gargos. Sru tavis uplebis sakhelit. Tanamedrov epokhashi, rodesats khalbi informatsiis gartseleba, pseudopaseulobebis propaganda, mteli katsobriobistvis, udides gamotsevas tsarmoadgens, da rodesats boroti zalebi, stiloben, daangrion, traditsiuli paseulobebi, ojakhuri paseulobebi, stiloben faktebi akhmebi chaanatslen. Realubat gasagon sisrue. Tavisuflebis gamtkisebistvis chvens ertadet iaragat klavrcheba simartli. Gansakutrebis shtambesh davia chveni tsarmatebebi eurointegratsiis gzaze. Me vamaqob rom chemi premierministrobis periodshi tsilad mkhda pativi kheli momezera evrokavshtan asvirebis shetakhmebas. Shedegat sakartvelo dges sargeblobs evrokavshitan tavisuflebi vaqrobit da uizo mimoslit. Ca sulțe, și în Eurocaușii, ca ce euria nebistuis, ca nați hadi gavachetet. De Eurocaușii izgan miuiget, Europul e perspectiva. Rați n-am duod istoriu gați cu telebai. E scuela peri, soret bolo a țărițaci. Ciueni heris plebis mușaubis, ce degie, ciueni monopovaria. Magram ciuen cu lavați, arvișur, zalis pe vasrum, țălis bolos, cu ecana migos, candidati status. Rațe urcauși și integrații, ahaletaps da udeps, sataves. Dar trebuie să urtulez geopoliticul uitare bași. Cuen, sa cartolos herisufleba, da cartoli halhi. Europis ganvelit, erta dert, sor, da samartlian gadat cotilebas. Sa cartolos sau cu nouani, misra pebis, cueni herisuflebis da halhis, ertianit zalis cumivis agiarebas. Eurocaușiris, candidatii statusis monicebas. Europis mhridan, ceunii damsahurebis, samartlieni aghiareba, ikneba istoriul nabiji, romelic Helsheutskops, cuecanași polarizații zdasrulebas, mșuidobis ata stabilurubis gantkisebas, da ceunii cuecnis, șemtgum ținsuas. Ceunii uzurpasebo, ata streurebis ganmlubași, istorii scenaze, cndebodnen, zlevamosili imperiebi, romelitagan dreisatuis, mholot sahelebi șemorce. Imperia ta șoric bzolebis epicentrishi mdebare chveni patara kveqana. Magram daumartshebeli da gautexeli kartveli eri. Tsirerichovani magram amaqi da tavisuflebis moqvare kartveli khalkhi. Saukunebis ganmlobashi qovodghiuri shromit, tsodnitsa da ganvitarebiskin mudmivi strapit. Saciro dros motminebit. Saciro dros tavdadeburi bzolit. Da rats mtavaria upris rtsmenita da samshoblo siqvarulit. Uzcoetat, când idam soplios, uzoeles ierebis, istoria ta șorice, iertet saucar, amahelubel, da sama ogmirul istorias. Mechi de vârf când mida, maldova gada uhado chuen schalts, chuen i cuernis teul mokalakis, ide vârf când gilocav, sagartulus, tamu kide blobis dres, șuidobas, ketil dreubas, kamarjubas, da gaertienebas usureb, chuen samșoblos. Mertiko chuen i parvel. Politicul განცხადები a გააკეთა პრეზიდენტმა დამოუკიდებლობის დღისადმე მიძღნულ საზეიმო ცერემონიაზე სალომე ზურაბიშვილმა გააკრიტიკა ხელისუფლება, რომელიც მისივე თქმით საკუთარი მოქალაქეების პატივსა და ღირსებაზე არ ფიქრობს. თქვა, რომ საქართველოს მთავრობას მართებს უკეთ აკონტროლოს, როგორც რუსეთიდან საქართველოში შემოსვლელი ადამიანები, ასევე ის რიტორიკა, რომელსაც იყენებს საერთაშორისო პარტნიორებთან და უკრაინასთან მიმართებით. პრეზიდენტის განცხადებით ხელისუფლება უნდა შეასრულოს საზოგადოებისთვის მიცემული პირობა და დარჩენილ დროში უნდა იფიქროს იმაზე, თუ რისი შესრულება შეუძლია ევრო integrației mi martulabit. Salome Zurabishvili sitqvit gamosulis as urger gais makhvauri da ertkhol shezakhile moghalata khar. Mas visurvebdi rom chveni sazogadoeba dges sulieradats zeimobdes. Darzmunebuli iqos rom visats amis pasukhis gebloba gaachnia is martlats itsavs sakutar mokhalakheebs. Dges am sazogadoebas, gaugebrobis da sheuratqopis shereuli gantstats daiupla.
ჩვენი ხალხისთვის გაუგებარი და შეურაცხყოფელია. Როცა ხელისუფლება საკუთარი მოქალაქეების პატივისცემაზე და ღირსებაზე არ ფიქრობს. Გაუგებარი და შეურაცხყოფელია, როცა ჩვენს პოლიციას შეუძლებელ ამოცანას უსახავთ და გამოწვევის წინაშე ვაყენებთ. ხელისუფლებას ევალება, რომ არ დაუშვას ისეთი სიტუაციის წარმოქმნა, რომელსაც უთუოდ მოყვება ვნებათა ღელვა და ესკალაცია. ხელისუფლებას ევალება პრევენცია და არასაკუთარი ხალხის მოთმინების გამოცდა. ძნელი დასაჯერებელია, რომ ოკუპანტი ქვეყნის უმაღლესი პოლიტიკური წრის წევრები ქვეყანაში წინასწარი გაფრთხილებისა და უსაფრთხოების გარანტიების მიღების გარეშე შემოსულიყვნენ. არ შეიძლება ოკუპაციის კანონის და პარტნიორების მიერ დაწესებული სანქციების გაუთვალისწინებლობა, რადგან ამან ერთი მხრივ შესაძლოა გამოიწვიოს ქვეყნის შიგნით პროტესტი და მეორეს მხრივ უთანხმოება ჩვენ უახლოეს და სტრატეგიულ პარტნიორებთან. ასევე გაუგებარი და შეურაცხყოფელია, როცა შენივე ქვეყნის მართველი ქსენოფობიას გაბრალებს, ჩვენს ისტორიას ასეთი ბრალდება არ ახსოვს. გაუგებარია, რატომ არანაირი ზომა და სამართლიანი რეგულაციები არა მიღებული რუსეთიდან მასიურად შემოსულებისთვის და მათი საქმიანობისათვის, განსაკუთრებით კი ისეთ სფეროებში, როგორიცაა ჯანდაცვა და განათლება. ასევე გაუგებარი გახდა ჩვენი საგარეო პოლიტიკა. კონსტიტუციაში კი ევროპაა ჩაწერილი. გაუგებარი და შეურაცხყოფელია, როცა დღეს ვითვლით, თუ რამდენ მილიონს მოგვიტანს ფრენების საჩუქარი. Ну თუ ჩვენი ღირსება 200 თუ 300 მილიონად იყიდება. ამ ტრიბუნიდან მინდა მივმართო გიორგი ანწუხელიძის და გიგა 82-ის ოჯახებს. მე, როგორც ამ ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი, ბოდიშ გიხდით იმ შეურაცხყოფისთვის, რომელიც არამხოლოდ თქვენი, არამედ მთელი ქვეყნის შეურაცხყოფა. გაუგებარია, როცა ევროპას და ამერიკას ყველაფერს აბრალებ მეორე ფრონტის გახსნის მცდელობას, ქართველობის წართმევას, გარყვნილობას და მაინც საკუთარ შვილებს ევროპასა და ამერიკაში უშვებ. საქართველოში კი ახალთაობას, ევროპულ მომავალს უსპობ. ვინც ფიქრობს, რომ რუსეთი ტერიტორიებს დაგვიბრუნებს ჩვენი დათმობების სანაცვლოდ, მას ჩვენი ისტორიიდან არაფერი უსწავლია. ან კიდევ როგორ დავიჯეროთ, რომ ოკუპანტი შეიძლება ჩვენი თანამემამულეების კეთილ დღეობაზე ზრუნავდეს? ნათელია, რომ საზოგადოება არ დათმობს საკუთარი შვილების მომავალს, არ დათმობს თავის ევროპულ არჩევანს. ხელისუფლებამ ამ დარჩენილ დროში უნდა იფიქროს იმაზე, თუ რისი შესრულება შეუძლია. არა იმიტომ, რომ ვინმე კარნახობს, არამედ იმიტომ, რომ ეს ქვეყნის სამშვიდობოზე გაყვანის გზაა და ამას ალტერნატივა არ გააჩნია. ახლა მთავარია ყველამ ერთად დავინახოთ და გავიაზროთ ეს გარდაუვალი ცვლილებები. ვირწმუნოთ საკუთარი თავისა და არავის მივცეთ უფლება ჩვენი გზიდან გადაგვიყვანოს. 31 მაისს სწორედ ამ ევროპული მომავლისთვის ჩავალ ბრიუსელში. თქვენთან ერთად ბოლომდე ვიბრძოლებ, რათა დავიცვა ჩვენი ევროპული მომავალი. სალავზურაბიშვილის სიტყვას უკვე მოყვა პოლიტიკური შეფასებები. ხელისუფლება მწვავე და აკრიტიკებს პრეზიდენტს. განსხვავებული ოპოზიციის შეფასება. ლელა ჯავახიშვილი გაგაცნობთ სალავზურაბიშვილის განცხადებებზე პოლიტიკურ გამოხმაურებას.
Prezidentis gamosvla scenazeve moqva umravlesobis shezakhilebis sapasukho kritika ganzkhadebebi ki uke ghonisdiebis dasrulebis shemde gaaketes martveli gundis tsarmomadgenleba roblebats tkves rom prezidentis sitqva atsdenili iqo realobas erovnul interesebs da qvelaze metad atsdenili iqo dghevandeli dghis mnishnelobas martveli gundis tsevrebis mkhridan chven movisminet iseti ganzkhadebebit rom isini zurabishulis gzamnilebis shefasebisgan tavs sheikaveben ratgan is ubral dghirebuli ar aris Mă picro, from Damuk de Bolobis Dre, Sararis is Dre, Rodesatuna Ihos Kamati, discuția, Utir Bralde Bebi, Aserom Mepirada, Tamsulis Kotebashi, Davchebi, da, Chenu, Tliana Sakartolos, Usureprom, Esdre Pozitivurat Gataros, Mienele Estre Chenia, Dakoela, Vin Stilos, Rom Esdre, Gataros, Kishvši, Ertvanitis Bralde Bebi, da, Sešemne, Guartnes, Amdresta, Kartus Azgadevas, Usurep. Rom este greu, mi-i rost, mi-i greu, dar bolom de izei. Sitva morală, art kmula. Ne armit kvie, egeti sitva, da arz gamigi. Mega va proteste, mara exit. Holod mașin gawa, kete prezidenti sitva ze komentars, tot sa misi sitva raime na irat, oziti urat girebuli ikneva, sa kartulos mi barti. Artist sert, logos prezidenti institut, stumca, misk zamnileps, hemen del dresan da kavširebit, Vers ca viziere, vers ca vetafade, ca un din reiki din rom, armă, surul, am făcut naște prezidenții institutului, să spun că interese pe sine, unde institutul. Opoziția și geat, ha de pe romatul struliat, ca să gabia turatom gamo irena prezident, m-am scapsi gans, ha de pe bispis, o stai epsi mai si, sa se imo tribuna, heli suple bis oponente pe im, ambo veni masat rom, zura bisul stres conda, sa hal zipo e privim, nici nu lobis zamnile. Trebuie să mă uiți mine, sa cartulos prezidentis camusula, prezidenția romelic, cu ecanista, sa hem tripos interese, bidang vela pare că bude, sa hem tripos metauria da. Mas, ovel tu s-a setit gamosul la ecadreba de moe troeba, omul președinte Psac. Am tom că îi trebuie să se coase, să hem spui interese vist, cam șolului, gamosul la președintis. Tauroba, amas, șehteba, albat, tradițiului, ali si comentare bitu, șezahile bitu, izmogalatia, da, zasasta, da, pirațe mașeva, stinet, șetfule, bismonacilia. Ekip tuliro, bolo, zurabișuili, pozițieps, i ca veps, orsta, sahemțu pebris. Celebra, erti se hedit, mogeț, pe notro, zdai, psi, mai si, scausi politicuri, ganz hade, bi s-a adghili ara, rida, am s-a adghili parlament și ugete si, ne-am magram, ne-am goni arsebuli politicuri, conjunctura, dar situația i se tia, pe pana și rom, ne-am goni aro, ce nu vergava critica, pentru că prezident roman, este tribuna gamo, e na, imi s-a sa nici nava, trața armoț, on zdar, am fost dimisus rom, o el oța s-a zogat. Și tu gult fel, adg, gera, ro, pe pana. Ițulis, mimartulebas, orientația za rusetis, kerbidis, da, e zgulțfel adgatul heps, legitimul ia nebisver adgilas, s-a dat scura treba, așa se mi-a probabil, am zis la barak. Განცხადებები გაკეთდა აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც ministrebis shepasebit prezidentis gzamnilebis sazogadoebis gaertianebis nasvat misi gakhletshisken iqo mimartuli. Ძალიან სამწუხარო იყო და ძალიან ალბათ უხერხულად მოსასმენი პრეზიდენტის მხრიდან ის განცხადებები განსაკუთრებით არ იყო შესაფერისი დღევანდელი დამოუკიდებლობის დღეს ეროვნულ დღესასწაულს ჩვენ ერთიანები უნდა შევხვდეთ და მესიჯები რომელიც ერთიანობის კი არა ერთიანობის კენ კი არ მოუწოდებდა არამედ საზოგადოების დაყოფას ემსახურება რა თქმა უნდა არის მიუღებელი მე ძალიან მიჭირს მიმძიმს წუხვარ არ მსურს მაგრამ ამაზე სხვა მხრივ სხვანაირი კომენტარის გაკეთება ძალიან Am dros, ჩვენ titolul ჩვენი მოქალაქე უნდა გავერთიანოთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, ჩვენი ქვეყნის ინტერესების გასაძლიერებლად და ზუსტად ეს იქნება ჩვენი ქვეყნის წარმატების საფუძველი. Სხვა შემთხვევაში ერთიანობის გარეშე ჩვენ რეალურ დამოუკიდებლობას, ჩვენი ქვეყნის აღიარებას ვერ მოიპოვებთ. ჩვენ პატივს ვცემთ კონსტიტუციურ organos constituțiul pirs prezidenți შესაბამისად ჩვენ ახლა არ შევალთ ამ სიღრმეებში ერთი რაც შემიძლია ვთქვა ქალბატონი პრეზიდენტი თავის დროზე იყო ქართული ოცნების გუნდის წევრი და ის რომ დღეს იგი პრეზიდენტია სწორედაც რომ ქართული ოცნების დამსახურება ამიტომ მისი შეხედულებების შეფასებას ახლა ჩვენ არ დავიწყებთ რიგ შემთხვევებში რა თქმა უნდა მე და ჩვენ მას არ ვეთანხმებით თუმცა ჩვენ პატივს ვცემთ ამ ინსტიტუციას ჩვენ კონსტიტუციის ფარგლებში თანამშრომლობთ მასთან და ასე გაგრძელდება მომავალში
ხელისუფლების მისამართით პოლიტიკური გზავნილები სალომე ზურაბიშვილმა ფიცის დადების ცერემონიაზე გამოსვლისას გააკეთა. Madlova, Lela Javakhishvili saobrovda pirdapir ertershi. Rusavalis gamzirze sazaimo ghonizebebis paralelura dagegma saprotesto msvlelobebi dghis pirl nakhvarshi Rusavalis metrostan organizatsia Talga da Juti sheikriba monatselebi Eurokavshiris droshit parlamentan mevidnen, tumsa tavisuflebis moednisken gzis gagrzeleba isures im dros, rodesats pitsis dadebis tseremonia mimdinarevda. Politsia mat amis sashvelobs ar misa, rasats chekhal shemokhla moqva daakaves erti piri. Aseve Eurokavshiris droshit msvloloba dagegma Lelo მონაწილეები ამ წუთებში სახელმწიფო უნივერსიტეტთან იკრიბებიან. ლიკა ალელიშვილი გაგაცნობთ აქციების შინაარს და პროტესტის მიზეზს. ლიკა პირდაპირ ეთერში ხარ. Kamta protestis mizezad msvlelobebis organizatorebi asakhelben Eurokavshiris droshas rogorc politikuri partiebis ak mqopi tsarmomadgenebi amboben mat surt Evropas daanakhon rom kartol khalks surs gaxdes Eurokavshiris tsevri kveqana da damoukidablobis dghesats Eurokavshiris kveqli Eurokavshiris droshit aghnishnaven soled am biznit cheikritnen natsionaluri mozdraobisa da strategia aghmashenebis tsevrebi mshvidobis khitsan chota khnis tsin matka გადმოფინეს ხიდიდან ევროკავშირის დროშა. Ამ წუთებში კი ლელოს წარმომადგენლები მხარდამჭერებთან ერთად მართავენ საპროტესტო აქციას. Მათ გამართეს მსვლელობა უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან დაიწნენ მსვლელობით სწორედ და მოვიდნენ სწორედ ახლა რუსთაველის გამზირზე, რუსთაველის ძეგლთან და როგორც ორგანიზატორმა მამუკა ხაზარაძემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, ლელო არ აპირებს დღეს პარლამენტის შენობასთან მსვლელობით მისვლას ევროკავშირის დროშით, თუმცა მათ ჰქონდათ ეს სურვილი, მაგრამ ამბობენ, რომ იქ მოქალაქეებს ზეიმობენ და პოლიტიკური პარტია არ აპირებს მათ ამ ზეიმში ხელი შეუშალოს. საზოგადოების და ჩვენი მოქალაქეების 80% დაკვეთა არის ჩვენი ქვეყნის ისტორიული გზის და ისტორიული მისწრაფების განხორციელება. ეს არის საქართველოს ევროკავშირში გაერთიანება. მსვლელობას განვახორციელებთ რუსთაველის ძეგლამდე, იმიტომ რომ დღეს რუსთაველის გამზირზე მთელი საქართველოა გამოსული, აღნიშნავენ დღევანდელ დღეს და არაფრით არ გვინდა ჩვენ რომ ესე თქვა დისონანსი შევიტანოთ მსვლელობით ამ ქართულ დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. ნებისმიერი ადამიანისთვის ეს ღონისძიება არის ღია, ვისაც ჯერა, რომ საქართველოს ევროპული არჩევანი საქართველოს ეროვნული არჩევანია. ევროკავშირი ეს არის საქართველოს მოქალაქეების ნება, საქართველოს კონსტიტუციით დამტკიცებული არჩევანი, ეს არის პოლიტიკური განაცხადი და ევროკავშირის დროშის ადგილი არის საქართველოს სახელმწიფო სიმბოლიკის გვერდით. მანამდე კი კიდევ ერთი საპროტესტო აქცია მსვლელობა გაიმართა, ასევე რუსთაველის ძეგლთან შეიკრიბნენ ორგანიზაციების ჯიუტისა და ტალღის წარმომადგენლები და მხარდამჭერები, მათაც ჰქონდათ ევროკავშირის დროშა და საქართველოს დროშა მოტანილი. გამართეს მსვლელობა პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიამდე, თუმცა იმ დროს, როდესაც თავისუფლების მოედანზე ჯარისკაცები ფიცს დებდნენ, რეკრუტები აქციის მონაწილეებს სურდათ თავისუფლების მოედანზე მისვლა. პოლიცია მათ ამის უფლება არ მისცა, რადგან ოფიციალური ღონისძიება მიმდინარეობდა და იქ საპროტესტო გამოსვლა სამართალდამცველების განმარტებით არ შეიძლებოდა და ამ ღონისძიების ჩაშლის უფლებას არ მისცემდნენ. ამას მოყვა, რა თქმა უნდა, დაპირისპირება. აქციის მონაწილეები არ დაემორჩილნენ პოლიციელების მოთხოვნებს, რომ დაეღიათ უკან და ამ შეხლა შემოხლის დროს პოლიციამ პოლიციელის წინააღმდეგობის გაწევისთვის ერთი პირი დააკავა. რატომ გატაროთ? რატომ ირღვევა ჩვენი უფლებები? რატომ ირღვევა? არავის უფლებები არ ირღვევა. რატომ არ ირღვევა? უნდა გამატაროთ. რა უნდა გამატაროთ? ვერ და არ გადაგაკეთებ. არ დაგმორჩილა. იძულებულები გახდა. არა. გასაკეთებელი არ გვიშოთ უბრალო ადამიანები. დაკავებული ეს განმარტებული. მოქალაქეები ვარ ჩვენ. დაკავებული. ორჯერ დაეჯახა პოლიციის თანამშრომლებს და გამოარღვია კორდონი. გასაკავებელი. აქცია ჩაატარო პარლამენტის წინ, თავისუფლების მოედანზე მიმდინარეობს ღონისძიება. შესაბამისად მოუწოდეთ, რომ
acția da astulom parlamentis da nu gadaulim da nu chashlia donisiebas eurokavshiris droshi da ara ert adamiani mozraos aravitsa mishloba ra kam shtroshi droshia kidev etkal kitkarit rom aktsiis monatsileebi ar sheushvit da ara droshiani. Opoziției mier, camertul s-a protestat activ, scamuh maureba mohuam martul, gunci, regurs parlamentist, haum, ci domarem, șalop, apoșul, maganet, schada, oponente, bisim, hridan, speculație, psa, adgilite, șalop, apoșul, list, kmit, mat, nebismir, adamie, șeuzle, taina, hos, regur, priele, psa, cartolos, troșe, stanerta, de euro, ca și list, troșe, stori, caca, nu de blu, organus, țin, tunța, regurs parlamentist, haum, ci domarem, ambops, oponente, psa, amistane, hoarsut. Sări scăpăi, romesc, tare așa acum. Rari stămu cu de bloba, rari stăvii supleba, rari samșo blo, rari sîco pasul de bloiani bocala care tu politicosi. Sări pasul de blobi scan, da samșo blo gândiți scan, dați lili adamiene. Bia mi tom. Arts care hirs, șesua, amaci am adamiene ptan. Ideert cheme gushina. Tu cui dres ce ni cala care aris sauce cartul idroșebit. Pe estuharia cartul halks. Răcii cheme eurocavșuri idroșias. Eurocavșuri idroșia. Kidia sa cartul des parlamentis țin. Visat sundarom da ina jos, da ega ahilos toalebi. Da vins sa carunarul da ina jos. Mas rat carunarul droșebi uprialu. Ținis mai inzver da ina jos. Cesari, tavari sa ketchiro. Mat unda tro raimena irat. Ezdre ce așcamon cartul sa uzgaduie baza. Kidet hel, mehualas vulot sa uandres. Colomde vizei mot ezdre, ezdre cenia, arau și arța vartamenot ezdre. Politicul partia Leu s-a organizat cu amertul să protestăm sfârșitul bătăsruabului a însinii movidre rusăvele să camzirze rusăvele să zeclutan. Tunța am solobista solobist mi-au xedat odam droistui să cem sucan cătșe chansrom să protestă acția mai încrcătă. Mădlobă este ca lica ale lichule. Igam de parlamentul Samartal Damțuele, Madak, au esertipiri, rogor să smui smenetlic ale lișulizgan, mi-au dat gitratrom, zrustaulizgam zeri, da paruli aris, sakartulos troșit, acmus obilia sivce, bigan sa kutrabuli halh pravlobaris, petreus helis prinam grabeus instalacia stan. Aviații s-a stăltan dacă aș rebit gamopenili aviații, costume bit gas realuri, tweet prinam misul stubrop și odzilet mașe ceaj domada poto abizgada reba stubrop și oris beuria bauș, matis, mod obilia aris, hoada sua sivce, gan sa kutrabit beuria activă. Metal spaușa bistus, moțobili atracțiune, bit pe leulis cu trec, a fost hadus hoșe gibrid, dida bistuski, a sormut dadze metim mețarmia gamosului central urgam, zirze moțobili ahvinis de kvebis cu trebe. Natia Mrebrișului, guert tebaru stavelis gam ziridan, am izgan mă usmetu promet, natia rasta va zobenat, când se măsul stomrăs. Iar recordul cu un cadru și hedaft, halhis nakadi central urgam zirze, arts, hadeba, halkra loba, drevan de litri, satme mijgnil, agonistie, bebze, mokola, kebi, monatile, obasi, reben, schodes, ho activ, obasi, a sebe, reben, simbolul, potops. Hezakim, ca pe vodne, ne sebe, tavro, bizarro, matgen, lepit, economicis, ministri, ho, mosuli, dat, valiere, ramdeni, mesirce, maciori, sakatos, aeroport, abisca, erție, nebis, kutrit, da, interesta, od peksima, simiulot, a sebe. Ațar moi sa cartoolo și benefiți areb să matmir țarmătgănili producția de atoleră. Tre unde îngheciun titoul cartoul suțalia mișto o Andreea. Da, zalgan a care se buni cobau și obiștiu sați, țalia la maza la țară smortului, da, o oferiis, cardiari, ca câte unul. Cartoolul să te și mai scan, dar nu uite, au zis că metad nișne lovania. Să vă și simțe, vi vă și țalie, ne simțe, nu ne bia, e hlan, bolom de cerc, ide vară, ar vinahia, i se ne hau pe bineți. Nișne lovania, treva de litristuis. Minda, trebuie să cartoolul smiulul sau damul cu de blobistre. Minda, ce înscoc a nesusurul, n-am dulit, ca și supleba, da, țarma te bebi. Am și întrebat și ce înseamnă ministrul Sol, Zalian Nișovan, cu un hedal. Zalian Beur, beneficiar, sa țarmo e sakartvelos, romel, țarmo e genul acta, cu un stola, da, nici netrom, matvis, a se dronizev și monacele, bă, Zalian Nișovan. Ce înseamnă Nișovan, iar apolo disrom, pe care și șeic, ne sahali producția, arame de am producție și sahep. Sakartvelos mă sahle obam, da, a se ve, uscolma, monhoare, blema, gaigon, amitom. Păi la neira, tu stilul trom, companie, smiuh marot, prezentație, și cam o peine, și maciuri. Să ați spuneți de și monațile obași, imistrii mati producții, popularizația moftestă, cartului producție, modhomna de ipo suprometa, de dapa se bolui, poșoanică mis, mokala kebși.
როგორც უკვე გითხარით, დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა გრძელდება, ხალხის ნაკადიც არწყდება ცენტრალურ გამზირზე, ღონისძიებებს უკვე დღევანდელი დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს დღის ბოლოს დაასრულებს გალა კონცერტი. Madlova, ეს ნათი ამღებრიშვილი იყო. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ტრადიციულად ეწყობა სამხედრო ტექნიკის და შეიარაღების გამოფენა, წელს მოქალაქეებს ქართული და უცხოური წარმოების აღჭურვილობის დათვალიერება შეუძლია თბილისსა და საქართველოს 15 ქალაქში. თავისუფლების მოედანზე წარმოდგენილია სხვადასხვა ტიპის ჯავშან ტექნიკა, მათ შორის დელტას მიერ წარმოებული ჯავშან მანქანები. Ამასთან გამოფენილია ნაღმწყორცნები, საინჟინრო საშუალებები, შეიარაღება და სამხედრო მომსახურების აღჭურვილობაც. Სამხედრო ტექნიკის დათვალიერება განსაკუთრებით საინტერესო და სახალისო ბავშვებისთვის არის. Სამხედრო მანქანებში ჩასხდომის, იარაღების გაცნობის და ფოტოების გადაღების საშუალება აქვთ. Სამხედროებს, რომლებიც თავისუფლების მოედანზე იმყოფებოდნენ, ტაში ჩაეგებდნენ, ცერემონიას მოქალაქეები პირადად ცენტრალურ გამზირზეც ადევნებდნენ. თვალს მათ შორის იყვნენ იმ რეკრუტების ოჯახის წევრები, რომლებიც დღეს სამხედრო ფიცით დადის და თავდაცვის ძალებს ოფიციალურად შეუერთდნენ. Შეხება დღის სხვა ამბებს. კრედიტ სუისმა ქართველ მაგნატთან სინგაპურის საქმე წააგო. ამ სათაურის სტატიას ბლუმბერგი ავრცელებს. Როგორც გამოცემა წერს, ბანკი გადაწყვეტილებას არასწორად აფასებს. სტატიაში წერია, რომ დადგენილება კრედიტ სუისისთვის კიდევ ერთი დიდი მარცხია. სინგაპურის სასამართლომ კრედიტ სუის გრუპ AG-ს ერთეულს დაავალა მილიარდერ ბიძინა ივანიშვილისთვის ასობით მილიონი დოლარის კომპენსაცია, რაც გრძელვადიან იურიდიულ საგაში ბანკისთვის კიდევ ერთი დარტყმა. გადაწყვეტილების თანახმად სინგაპურში დაფუძნებულმა კრედიტ სუისის Trust LTD დაარღვია თავისი მოვალეობა მოსარჩელების მიმართ, რადგან ვერ იცავდა აქტივებს. სასამართლო ზარალი 926 მილიონი დოლარით შეაფასა. გადაწყვეტილებაში განმარტებულია, რომ თანხა შეიძლება შეცვალოს, რათა არ მოხდეს ორმაგი აღდგენა იმის გათვალისწინებით, რომ გასულ წელს ბერმუდის სასამართლომ ბანკს დააკისრა ივანიშვილის ზიანის სახით აუნაზღაუროს 600 მილიონ დოლარზე მეტი. შვეიცარიაში ფულის გათთრების ბრალდებამ და სხვა სკანდალებამ ბანკის მიმართ ინვესტორების ნდობა შეარყია, წერს ბლუმბერგი. Კურიერ სამსაძე რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს ყველა ქალაქი ზეიმობს თავისუფლების სიყვარულით. ამ სლოგანის ქვეშ ბათუმელებსაც არაერთი ღონისძიება და სანახაობა ელით. დამოუკიდებლობის დღესადმი მისგნულ ღონისძიებებს ზღვისპირა ქალაქში შინაგან საქმე და სამინისტრო უმასპინძლებს. ტრადიციულად ღონისძიებების ეპიცენტრი ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია. ლაშა ველიაძე შემოგვერთდება ახლა ბათუმიდან და მისგან მოვისმენთ დეტალებს. ლაშა, პირდაპირ ეთერში ხარ. Ია შეიძლება ითქვას ანბანის კოშკის მიმდებარედ უკვე ხალხმრავლობა აქ მოქალაქეები მოდიან, მოყავთ მოზარდები, ისინი ათვალიერებენ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და თავდაცვის ძალების აღჭურვილობას, სპეცტექნიკას, ფოტოებს იღებენ ჯავშან ტექნიკასთან, მონაწილეობას იღებენ მექანიზმ მაშველების მიერ იმიტირებულ ცეცხლის ქრობის ოპერაციაში, ეცნობიან საგზაო მოძრაობის წესებს, ველოსიპედით გადიან მართვის მოწმობის პრაქტიკულ გამოცდას, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის მიერ მოწყობილ სპეციალურ სივრცეში წარმოდგენილია ჭკვიანი ქალაქის კონცეფცია, რაც საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესებს ნიშნავს, გულისხმობს. აქ პატრულ ინსპექტორები მოქალაქეებს, მოზარდებს ეხმარებიან სხვადასხვა დავალებების შესრულებაში, რათა ამაღლდეს მათი ცნობიერება და უფრო დეტალურად გაიგონ პატრულის საქმიანობის შესახებ. აქვე საზოგადოებრივი უსაფრთხოების ცენტრის 112-ის კუთხეა მოწყობილი, სადაც ბავშვებისთვის სპეციალური თამაშებია შექმნილი. ისინი ამ თამაშებით შეიტყობენ, თუ როგორ უნდა მოიქცნენ გადაუდებელ სიტუაციებში. აქვე განთავსებულია 112-ის მიერ ეგრეთ წოდებული სიცოცხლის სტენდი, სადაც მოქალაქეები 112-ში შემავალ რეალურ ზარებს ისმენენ. დღეს უძვირფასესი დღეა, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა. მე მინდა უსურვო საქართველოს, რომ მუდამ მშვიდობიანი ყოფილიყოს, მუდამ ერთიანი ყოფილიყოს, დაგვებრუნებინოს ხალხში სიყვარული, მეგობრობა გავრცელებულიყოს და მადლიერი ვიყოთ იმის, რაც გვაქვს. სულ გაერთიანებული, გამთლიანებული, განსაღებული ყოფილიყოს ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო და სულ გაბრწყინებულიყოს და განათებულიყოს.
Suliat Sakartvelos mi-a miulat som. Sakartvelos damo ukidebulobis dghe zalian mishnolovania, rom chven qvela khalakshi aghnishnavt da qvela khalakshi gvaqs sashvaleba, rom chvens mosakhleobas miulotsot dghevandeli dghe. Dghes shinagan sakmeta saministro khalak Batumshi maspindzlobs samghonis tsiebas, svadasva danaqopebi shinagan sakmeta saministros tsarmodgenilia qvela sak tavisi stendi, sadats sheudzlia damtvalerebis mivides nakhos gaitsnos teorul dana copis săcmi anul băst, poate im siachleb să tânăm martul obi tarsebos. Picropot zânsa interesat rei ține băda, ala se ține băsășo ale barom vize imot să cartolos dăm obi teblobi străb. Chidmet saat sa da at sutse ajgerdeba Sakartvelos himni zustat im dros rotsa Sakartvelos damoukidebloba gamotskhadda kven albat gesmit paralelul rejimshi utsqetat mimdinareobs sakonserto programa konserti gvian gamemde gagzeldeba randomime tsutshi ki Batumis sanapirostan sahaero samkhedro zalebis avia moierishe gadaiprens romelits Sakartvelos droshis pherebs gamokhata gamosakhaus tsaze. Madloba Batumidan Lasha Veliadze saubrovda pirdapir eterši. Batonis cehis mimdebare daigeg maghonitzebebi telavši ghvinis kutxeši didi datvirtva aks. Khvinostan dakavširebul aktivobebs ikneba degustatsia gamophenilia adgilobrivi mezarmebis produktebi. Damoukidebobis dghestan dakavširebit ghonitzebebi ukve daitsqo. Kakhetis biuros korespondenti Natia Tsitelauri gvirtsdeba akhla pirdapir eterši da misgan movismet ra xteba telavši. Amintis gavarasebis miuxedavat sakmaot khalkhpravalia telavshi Batonis tsikhis mimdebare territoria da rogorc mosalodneli iqo dziritad interes sakmosuli adamianebis itsos tavdatvis saministros sivrtse da daintereseebis shemtkhovashi sheyaragebis shezaqeb informatsia storet samkhedroebi atdian rogorc snobilia telavshi turizmis eronuli administratsia dghevand maspindzeli da organizatori dghevandeli ghonistsiebebis Batonis tsikhis mimdebare territoria da storet amitom aris gastronomiuli kutxe მოწყობილი სადაც ამ წუთებშიც მიმდინარეობს კულინარიური მასტერკლასები და მასში მონაწილეობას ტურისტებიც იღებენ ასევე ამ წუთებში მიმდინარეობს ადგილობრივი მეწარმეების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა ცოტა ხნის წინ დაიწყო აქ უკვე კონცერტი ადგილობრივი შემსრულებლების მონაწილეობით რის შემდეგაც უკვე არის დაგეგმილი გალა კონცერტი 5 წელიწადი გავიდა რა თქმა უნდა ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან და ჩემთვის ათმაგად მნიშვნელოვანი დღე არის 10 შვილის დედა ვარ და ჩემი უფროსი ბიჭი იღებს ფიც წვანდელია ახლა და ჩემთვის ძალიან ამაღელვებელი დღეა დღევანდელი დღე არის სიამაყის დღე დღევანდელი დღე არის ჩვენი თავისუფლების დღე თავისუფლება ის არის რისთვის რაც ყოველ წამს უნდა ვიბრძოლოთ ყოველ წუთს უნდა ვიბრძოლოთ არ უნდა ვოვადუნოთ ამისთვის ბრძოლა. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ჩვენ ვიმყოფებით თელავში, ერეკლე მეფის მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეზოში, სადაც მიმდინარეობს წინასწარი მზადება 2 საათზე. აქ შევძლებთ რომ უკვე მომასპინძლოთ სტუმრებს. თქვენ ხედავთ რომ ეწყობა საბავშვო სივრცეები, გასტრონომიული სივრცე, კულინარიული სივრცე, სადაც ადამიანები შეძლებენ დააგემონონ კერძები, იმხიარულონ და ბავშვები გაერთონ. დღევანდელი ღონისძიება მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება ყველა ასაკის სტუმრების ის რაც ყველაზე მთავარია და ჩვენი რეგიონისთვის მნიშვნელოვანია საზეიმოდ მოხდა ფიცის დადების ცერემონია ერეკლე მეფის სასახლის ეზოში ასევე ერეკლე მეფის სასახლის ეზოში თავს იყრის უამრავი ვიზიტორი ჩამოსული როგორც დედაქალაქიდან ასევე რეგიონიდან საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ფარგლებში სულ ცოტა ხნის წინ თელავისაზე გამოჩნდნენ თავდაცვის სამინისტროს ვერტმფრენები და მათ თელავისაზე გაუშვეს საქართველოს დროშის ფერებში კვამლი როგორც უკვე მაყურებელი კადრში ცხედავს და მეც გითხარით ამ წუთებში მიმდინარეობს ადგილობრივი ანსამბლების მიერ შესრულებული მუსიკალური ნომრები რის შემდეგაც უკვე სცენას დაიკავებენ თბილისიდან მოწვეული სტუმრები მადლობა კახეთიდან ნათია წითელაური საუბრობდა. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ტრადიციულად საქართველოს დროშის ფერებში განათდა მსოფლიოს სხვადასხვა ღირსშესანიშნაობა, მათ შორის ვაშინგტონის ხიდი და სტამბოლის ხიდი, ამასთან საქართველოს დროშის ფერებით განათდა ირლანდიაში დუბლინის ღირსშესანიშნაობა, სემუელ ბეკეტის ხიდი, ასევე ჰეიდარ ალიევის ცენტრი ბაქოში, სლოვაკეთში საქართველოს საელჩო, სტრასბურგში ევროპის საბჭო, სან-ფრანცისკოში მერიის შენობა, შვეიცარიაში ბერნის მერიის თავზე დროშა აღიმართა. ასევე ეროვნულ დღესთან დაკავშირებით საზღვარგარეთ საქართველოს საელჩო ჩობის ორგანიზები დაგეგმილია სხვადასხვა სახის კულტურულ შემეცნებითი ღონისძიებების გამართვა მოეწყობა არაერთი ფოტო გამოფენა კონცერტი ასევე გამართება საჯარო ლექციები საქართველოს შესახებ
Bruselis mtavari simbolo manekem pisi Čohaši gamoacles Eurokavširis politikur deda kalakšies uc deksumaisis irdgvar tradicija dikca adgilze misul turistams testovrebs Eurokavširši Sakartvelos Elčma Vahtang Maharoblišvilma mimerta. Miulocau, ჩვენს ქვეყანას, საქართველოს მოქალაქეებს, დამოუკიდებლობის დღეს, ამ უმნიშვნელოვანეს დღეს, ჩვენ ვართ ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირი არის ის უნიკალური ორგანიზაცია, რომელიც სხვა სექტორებთან ერთად უზრუნველყოფს თავისუფლებას, მშვიდობას და განვითარებას და ჩვენის ნებართვით ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას სწორედ თავისუფლებას, მშვიდობას და განვითარებას უსურვებდი. Შეერთებული შტატები ძალიან ამაყია იმით, რომ აქვს შესაძლებლობა დამოუკიდებლობის დღე ქართველებთან ერთად იზეიმოს. Ამ განცხადებით 26 მაისი ქვეყანას ამერიკის ელჩმა მიულოცა კელი დეგნანის თქმით. Შტატები ამაყია იდგეს საქართველოს გვერდით და დაეხმარო ძლიერი აყვავებული ევროპული დემოკრატიის ასაშენებლად. Ყველა ქართველ მეგობარს გილოცავთ ამ მნიშვნელოვან დღეს. საქართველოს დამოუკიდებლობის 105 წელი აღინიშნება ამ მშვენიერი ღონისძიებით. Ეს დღე ფოკუსირებულია საქართველოს თავდაცვის ძალებზე, რომლებიც ძალიან შთამბეჭდავები არიან. Ისინი თავდაუზოგავად შრომობენ, რათა დარწმუნდნენ, რომ დაცულია თქვენი საზღვრები და შეუძლიათ შეაკავონ ის საშინელი აგრესია, რომელსაც ხედავთ რეგიონში თქვენს გვერდით. Ეს არის ძალიან შთამბეჭდავი დემონსტრირება საქართველოსა და ქართველი ხალხის, რომელიც საუკუნეების განმავლობაში დამოუკიდებლობისა და თავისუფლების ერთგულია, არა წლების ან ათწლეულების, არამედ საუკუნეების განმავლობაში. ამერიკის შეერთებული შტატები არის ამაყი, რომ შეუძლია ეს დღე აღნიშნოს ქართველებთან ერთად და იდგეს საქართველოს გვერდით, რათა ააშენოთ ძლიერი, აყვავებული ევროპული დემოკრატია, მოუთმენლად ველით აღნიშნოს. Ვოლოდიმირ ზელენსკი უკრაინელი ხალხის სახელით საქართველოს პრეზიდენტს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს ინფორმაციას საქართველოში უკრაინის საელჩო არცელებს. Ჩვენ ხალხებს შორის ურთიერთობა ეფუძნება ურთიერთდახმარებას და პატივისცემას, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სრულმასშტაბიანი მტაცებლური შეიარაღებული აგრესიის პირობებში. Ჩვენი სახელმწიფო ასევე ყოველთვის თანმიმდევრულად უჭერდა მხარს და გააგრძელებს საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას მის საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. Დარწმუნებული ვარ, უკრაინელი და ქართველი ხალხი მოახდენენ თავის ტერიტორიებს დეოკუპაციას და აბრუნებენ სამართლიან მშვიდობას უკრაინასა და საქართველოში და უსაფრთხოებას შავი ზღვის რეგიონში, წერს ვოლოდიმირ ზელენსკი გავრცელებულ განცხადებაში. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს გულწრფელად ულოცავ დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს და ვუგზავნით საუკეთესო სურვილებს ქართველ ხალხს, ვუსურებ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, მშვიდობას, უსაფრთხოებას და კეთილდღეობას საქართველოს გაუმარჯოს, წერია უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს ტვიტერის გვერდზე. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 5 საათზე. Მეტროებით გემშვიდობებით.